სწორედ აი ამ ბოლოცილების გადასახედიდან, როდესაც რეალურად გამოჩნდა, რომ რესურსი ანტიბიოტიკების არის მკვეთრად შეზღუდული, უკვე ერთ-ერთი გადარჩენა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ყოველგვარი ბრჭყალების გარეშე სიტუაციისა გახდათ ბაქტერიოფაგის გამოყენება. თვითონ იდეა ბაქტერიოფაგის არის ძალიან მარტივი, რომელიც კლავს ბაქტერიას, ჭამს ბაქტერიას, თვითონ სიტყვა ბაქტერიოფაგი სწორედ ამას ნიშნავს. ანტიბიოტიკებისგან განსხვავებით, ფაგები არის მიზანმიმართული საშუალება, რომელიც ანადგურებს მხოლოდ და მხოლოდ იმ ბაქტერიას, რომლის წინააღმდეგ ის მოქმედებს. არა მარტო საქართველოში, არამედ განვითარებულ ქვეყნებში უკვე აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა ფაგებზე. ამას ეძღვნება სერიოზული კონფერენციები, სერიოზული კვლევები მიმდინარეობს იმისათვის, რომ შეიძლება უფრო მეტი ინფორმაცია დააგროვდეს ფაგების ეფექტურობის შესახებ. და რეალურად ძალიან იმედის მომცემი არის ეს სფერო, ვინაიდანაც ჯერჯერობით მხოლოდ დადებითი შედეგები გვაქვს, ვინაიდანაც ფაგი ნაკლებად იწვევს იმ გვერდით ეფექტებს, რომელიც თქვა ანტიბიოტიკისთვის არის ამახასიათებელი. ხა თუ შევადარებთ ერთმანეთს ფაგს და ანტიბიოტიკს, რა უპირატესობა აქვს ფაგს და რითი ჯობია ის ანტიბიოტიკს? ფაგს აქვს ძალიან ვიწრო სპექტრი მოქმედების, მარტო იმ ბაქტერიაზე მოქმედებს, რომლის მიმართაც ეს ფაგი არის შექმნილი. ანუ თუ ის შექმნილია მაგალითად ძინაწლავის ჩხირის საწინააღმდეგო, მარტო ამ ბაქტერიას მოკლავს, სხვა ბაქტერიაზე არ იმოქმედებს. მაშინ როდესაც ანტიბიოტიკს აქვს უფრო ფართო სპექტრი მოქმედების და შესაბამისად სხვადასხვა მიკრობზე შეიძლება იმოქმედოს და ჩვენ ყოველას ნაწლავში ყავს გარკვეული მეგობარი მიკროფლორა და ანტიბიოტიკის ზემოქმედებით შესაძლებელია ეს ფლორა დაირღვეს და ძალიან ხშირად არის დიარეა, რომელიც ასოცირებულია ანტიბიოტიკის მოხმარებასთან. ეს ერთი განსხვავება. მეორე განსხვავება ის, რომ ფაგზე პრაქტიკულად ალერგია არ ვითარდება, გვერდითი ეფექტი არანაირი არ აქვს, მაშინ როდესაც ანტიბიოტიკმა შეიძლება ალერგია გამოიწვიოს, შეიძლება სოკოვანი ინფექციის განვითარება გამოიწვიოს. ფაგის წარმოების პროცესი ბევრად მარტივი არის. ანტიბიოტიკის შექმნა ძალიან რთულია და ბოლო 40 წლის განმავლობაში მხოლოდ ორი ახალი კლასის ანტიბიოტიკი არის შექმნილი. აქედან გამომდინარე ესეც უპირატესობა და რაც თავარია რეზისტენტობა. ფაგის მიმართ პრაქტიკულად რეზისტენტობა არ ვითარდება, მაშინ როდესაც ანტიბიოტიკის მიმართ რეზისტენტობა საკმაოდ მაღალია. ფაგია საკმაოდ ხშირად ვიყენებ ბავშვებში. ფაგია ეს არის მართლაც ერთ-ერთი უსაფრთხო საშუალება, რომელიც შეგვიძლია 0 ასაკიდან გამოვიყენოთ. ფაგოთერაპიას დიდი ხნის ისტორია აქვს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის უსაფრთხო და პრაქტიკულად ალტერნატივა ანტიბიოტიკის და მიზანმიმართულად მოქმედებს კონკრეტულ ბაქტერიებზე. ფაგიო გამოიყენება დაბადების პირველივე დღეებიდან, უსაფრთხოა, გამოიყენება მეძუძურებში, ასევე ორსულებში, იმუნოდეფიციტიან პაციენტებში და მისი გამოყენება ხდება ზედა და ქვედა სასუნთქგზების ინფექციების დროს, როგორც არის მწვავე ფარინგიტი, ტრახეიტი, ბრონქიტი, პნევმონია, კანის ჩირქოვანი დაავადებები, დამწვრობა, ასევე კუჭნაწლავის დაავადებები, ანუ ფართო სპექტრია, რომელიც ჩემს პრაქტიკაში ხშირად გამოიყენება.